თელავის მერმა არასამთავრობო სექტორ საქმიანობის ანგარიში წარუდგინა. შეხვედრაზე პლატონ კალმახელიძემ იმ პროექტებზე ისაუბრა, რომელიც უკვე განხორციელდა ან მიმდინარე სტადიაშია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქალაქის მერთან კითხვები საწვავის ხარჯვასა და მრჩეველთა საბჭოს მუშაობის არაეფექტურობასთან დაკავშირებით ჰქონდა. პლატონ კალმახელიძის განცხადებით, მრჩეველთა საბჭოს მუშაობა თავადაც უკმაყოფილოა და გარკვეული ნაბიჯების გადადგმას გეგმავს პრობლემის მოსაგვარებლად. რაც შეეხება საწვავის ხარჯს, მერის განცხადებით, მისი შემცირება იგეგმება და არ არის გამორიცხული ქალაქის მუნიციპალიტეტის ავტოპარკი ჰიბრიდული ძრავის მქონე ავტომობილებით შეივსოს. შეკითხვები დავშვით შეულთა საბჭოს შესახებ, რომელიც შეიქმნა 2016-ში და ჩვენ ქონდა გარკვეული იმედი, რომ შეულთა საბჭო იქნებოდა ეფექტური ორგანო, სათათბირო ორგანო მერიასთან და კავშირი იქნებოდა მოსახლეობასა და მერიას შორის, თუმცა პრეზენტაციაში აღნიშნული საქმიანობის შესახებ შეულთა საბჭოში ვერ მოვისმინეთ და აღნიშნა, რომ შეულთა საბჭო არაეფექტურად მუშაობდა. გარდა ამის არის კონკრეტული საკითხები, რომლის განხილვაც მერის ვალდებულება იყო, რომ გაეტანა შეულთა საბჭოზე, რაც არ განხორციელებულა. და როგორც თავად აღნიშნავთ, შეულთა საბჭო მხოლოდ ერთხელ შეიკრიბა 2016 წლის განმავლობაში და ეს იყო საინფორმაციო გაცნობით ხასიათის შეხვედრა, ასე რომ კანონით დაკისებული ვალდებულებები, რაც მერს და მერიას ეკისრება შეულთა საბჭოსთან მიმართებაში, არ განხორციელებულა. საბჭო იკრიბება იმ შემადგენლობით და იმ ინტენსივობით, რა ინტენსივობითაც პირველ რიგში მათ სურვილი აქვთ და რა თქმა უნდა მეც არ ვარ კმაყოფილი ეფექტურობით და უშოთ ამ საბჭოს შეკრების ინტენსივობით და ეფექტურობით მუშაობის. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ კიდევ უფრო გავზარდოთ მათი ეფექტურობა. ჩვენ ყოველთვის ღია ვართ და ვიქნებით მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით.